საქართველო მსოფლიოს წალკოტი უწინ რომ დედამიწის სამოთხე იყო ახლა ყაჩახთა გამოქვაბულად და მღვიმეებად ქცეულა ერთი ორ სიტყვას გეტყვი და დასწერი ჩემო ძმაო დაშლილი დაფანტული ასე ვარ ჩემო ძმაო ლამის სული ამოგხვდეს რა უქნათ ჩემო ძმაო ხარში ამოგვიდექით ისევ თქვენ ჩემო ძმაო მშობლიური მიწიდან აყრა და უცხო ქვეყანაში გადასახლება ისედაც ერთი მუჭა ქართველებისთვის ისტორიული ხვედრი ყოფილა. ეს არ ჩაჰაბას პირველის დროს დაწყებულა და არც მას შემდეგ დამთავრებულა. იგი სამწუხაროდ დღესაც გრძელდება. ბოლო 20 წელია თითქმის არ დარჩენილა ქვეყანა მსოფლიო რუკაზე, სადაც ქართველი არ გადახვეწილიყო სამუშაო შოვნისა და მომავლის იმედით. აღარ არის ხალხი. მოხუცები იყო ცებიან ახალგაზრდა ბაქარები. თუ იმერი წასული. იშვიათი ოჯახს ნახავენ საზღვარგარეთ არ იყოს წასული. თუ აი არიან 10 წლებით და წლობით სანძილ წასული. და ეგრე უპატრონოდ რჩება სახლების და ყველაფერიც. ქართველთა პირველი მრავალრიცხოვანი გასვლა 1724 წელს მოხდა. როცა მეფე ვახტანგ მეექვსე 1000 კაციანი ამალით რუსეთში ჩავიდა. საიდანაც უკან არავინ დაბრუნებულა. ქართველთა ერთი ნაწილი გაემგზავრა ოკეანის გადაღმა, ამერიკის შეერთებულ შტატებში. ერთ-ერთი პირველი ამერიკაში ბახველი და ლანჩხუთელი მოჯირითეები ჩავიდნენ. მათთან ერთად იყვნენ რაჭველები, რომლებიც კონტრაქტით ამერიკასა და კანადაში მუშაობდნენ. ქართველთა უმრავლესობა უცხოეთში ლუკმაპურის საშოვნელად მიდიოდა. თუმცა იყვნენ იდეალისტებიც. ალექსანდრე ერისთავი, რომელიც ამერიკის სამოქალაქო ომში იბრძოდა. სასულიერო სემინარიის რექტორის ჩუდეცკის მკვლელი, იოსებ ლაღიაშვილი. მართლმსაჯულებას გამოქცეული ვასო წულაძე, რომელიც გურულ მოჯირითეებს შეუერთდა. დიდი ნაკადი ლტოლვილების ამერიკაში ჩავიდა 1921 წელს. საბჭოთა რუსეთის მიერ საქართველოს დაპყრობის შემდეგ 200-300 ოჯახი. ემიგრანტთა მეორე ტალღა ამერიკის შეერთებულ შტატებში მეორე მსოფლიო ომის დამთავრების შემდეგ ჩავიდა. ისინი უმთავრესად სამხედრო ტყვეები და ევროპაში ომამდე მოხვედრილი ქართველები იყვნენ, რომელთაც ეშინოდათ საბჭოთა რეპრესიული მანქანისა. ძალიან ცუდი პირობებში იყო ტყვეობა ჩემი. პირველ ხანებში გვაწვალებდნენ. ერთი კვირი არც საჭმელი ჰქონდა. საჭმელს გვაძლევდა და წყალიც არ ჰქონდა. მხოლოდ გვაძლევდნენ ყოველ დღე აი ერთი მუჭა სიმიჩკის თესლი. ახალგაზრდა ვიყავი და ამას ვერ ავგრძნობდი. ყველაფერი ხუმრობად გადიოდა. ყველაფერი ისე ვაკეთებდით, რომ მაგალითად გერმანიაში ცხოვრება ძალიან ძნელი იყო. არავითარი სამუშაო არ ჰქონდა, მაგრამ ჩვენ ცხოვრობდით როგორღაც. გერმანელების მიერ ტყვეთ აყვანილ ქართველებში დაძონძილები და დაჭრილები რომ მოდიოდნენ, ძმამ მიცნო მე და მოვიდა და გადამეხვია თვით გერმანელებმა ტირილი დაიწყეს. ეს იყო ჩემი ყველაზე ტკბილი წუთები. ამერიკაში ჩამოვედი 1950 წელში. აი დღეს დავშით მარტო სამი კაცი. აქ ნიუ-იორკში ერთი არის, ვაშინგტონში და ერთი არის კალიფორნიაში. ეს არის მთელი ჩვენი დროის ემიგრაცია. მე ყოველთვის
მადლიერი ვიქნები ამ ქვეყნის და მიბრუნეს ნამდვილი ჩემი სრული პიროვნება მე რაც არის და მომცე საშუალება მივახწიე იმას რის საშუალებას რამდენი ჯანიც და გონებაც მქონდა ბევრმა ქართველმა საკუთარი ნიჭის წყალობით თავიდან დაიწყო ცხოვრება და საქვეყნოდ გაითქვა სახელი You wanna be americano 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 კონსტანტინე სიდამონერისთავი გარემოს დაცვის სამსახურში ალექსანდრე ქართველიშვილი ავიამშენებლობისა და აერონავტიკის დარგში დიმიტრი ჯორჯაძე პროფესიონალი ავტომრბოლელი გიორგი მაჩაბელმა დააარსა მსოფლიოში ცნობილი პარფიუმერული კომპანია პრინცი მაჩაბელი გიორგი პაპაშვილის წიგნი ყველაფერი შეიძლება მოხდეს 1945 წელს ნამდვილ სენსაციად იქცა დაიყიდა მილიონ ნახევარი ეგზემპლარი და ითარგმნა 20 ენაზე ლეგენდარულმა ქორეოგრაფმა გიორგი ბალანჩივაძემ უდიდესი გავლენა იქონია მსოფლიო საბალეტო ხელოვნებაზე მრავალმხრივი შემოქმედებითი ნიჭითა და უზადო მშვენიერებით მოხიბლა ამერიკა თამარ თუმანიშვილმა სალვადორ დალის შემოქმედებაში შეხვდებით არჩილ გურიელის პორტრეტს ცნობილია მისი ახლო მეგობრობა ერნესტ ჰემინგუეისთან და ჯეიმს ჯოისთან გენერალი ჯონ მალხას შალიკაშვილი იყო შეერთებული შტატების შეიარაღებული ძალების მეთაურთა გაერთიანებული კომიტეტის თავმჯდომარე გივიზალდა სტანიშვილმა სოლიდური კაპიტალის დაგროვების შემდეგ ბოსტონში მაღაზიათა ქსელი გახსნა ოთარი კი მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნის 1000-მდე ცნობილი ნაგებობისა და პროექტის ავტორია მრავალი იყო წარმატება მეცნიერებაში ბიზნესში ხელოვნებასა და სპორტში 91 წელს გასულ და ჩემი გული მაინც იქ არის მე მიყვარს ჩემი სამშობლო 1994 წელს რეზო ჩხეიძის თაოსნობით თბილისში ჩატარდა ყოველთა ქართველთა მსოფლიო კონგრესი უცხოეთში გადახვეწილ ქართველ მამულიშვილთა თავმოყრა მშობლიურ მიწაზე ძალიან მიყვლიანა ხავსო მე დღესაც ვიყოფები უიცეს ყოველას მოახსენე იწოდა რაიონ დაუმარჯო საქართველოს დაუმარჯო ქართველებს ოთხი საუმონეა რაც ჩვენ სხვა ქვეყნის ხეშევდომები ვართ ამ პერიოდში საქართველო ჩვენზე დაინტერესებული არ იყო დღემდე ჩემი მღერა ეს არის უინანაიდა ჯილვენო უინანაიდა ნათქვამსაც რომ ვერ ეთხოვს უინანაიდა ჯილვენო უინანაიდა საწოდავიცის არის უინანაიდა ჯილვენო უინანაიდა ნაიდა ნაიდა ნანაიდა უინანაიდა ჯილვენო უინანაიდა ნაიდა ნაიდა ნანაიდა უინანაიდა ჯილვენო უინანაიდა ცხოვრების განმავლობაში პირველად შევხვდით მე როდის შევდები შევხვდებით ღმერთ მაიცის ყოველ საქმეში თავისი ჯიბე არა ეროვნული ინტერესი დასწო ეს რო არ გამოვა მაშინ დაკარკული ვარ ჩვენ ჩვენ არ უნდა დავიკარგოთ თავარი საქმე ეს არის ჩვენთვის ჩავგველი არის ჩვენი ქართული მიწა. ეს ისეთი ფენომენია, ისეთი ძლიერი ძალა, რომ როგორც კი მას შეეხებ, ის ისე მყარად დაგიჭერს ხარს. აღარც კი ხარ შენ საჭირო, იცი? ძალა ისერმა ჩვენი მენა არ დაფარდა. გვიწოდეთ როგორ მაწუხებს მეტირადათ ეს ახალგაზრდობა რომ გარბი და არცი თვითონ დაფრენო. Ona ira ქართლ კახეთ
ინდოეთი, იმერეთი, გურია და სამეგრელო ყველა ჩემი სამშობლოა საქართველო. ერთი წლის ვიყავი რომ დავტოვე თბილისი და მე რომ ამ ლაგიძის სიმღერა თბილისი უსმე არ შემიძლია რომ ცრემლები შევიკავო ნაიარევი ძარასულის ნანგრევინარი ღალასი ჯაღარასავი ჩემო რაჯერი საუკუნის მიწურულ ძმათა სისხლის ყურას ემსხვერპლა საქართველოს დედაქალაქი თბილისი. ამას მოჰყვა სეპარატისტული ძალების მიერ ხელოვნურად შექმნილი ომი აფხაზეთსა და სამაჩაბლოში. შიმშილმა და განუკითხაობამ მოიცვა ქალაქი და სოფელი. ქვეყანა ყოფნა არ ყოფნის ზღვარზე დადგა. და ამ უკიდურესი ძნელბედობის ჟამს ერის გადამრჩენის ფუნქცია ისევ ქართველმა დედამიტვირთა. ოჯახის ტრაგიკულ მდგომარეობას თვალი ვეღარ გაუსწორა და ხელცარიელმა და ენის უცოდინარმა გაბედულად შეხსნა უცხოეთის კარიბჭე. ასობით მამაკაცმა აიცვა გული ყველაფერს. აი დაყარა ფარხმანი და კომედი აღარ შემიძლია ასე ყოფნა. მაგრამ მე არ მახსოვს ერთი ქართველი ქალის უარი ეთქოს თავის სამსახურს. ან მიეტოვებინოს, ან დაეკარგოს სამსახური. მხოლოდ იმიტომ რომ თქოს რომ მეტი აღარ შემიძლია. ზოგადად, როდესაც უცხოელი ჩადის რომელიმე ქვეყანაში სამუშაო შოვნის იმედით, ის ჩადის იქ მონური ფსიქოლოგიით. ანუ თანახმა ნებისმიერ სამსახურზე. თუნდაც გამოიმუშაოს საარსებო მინიმუმი. ეს ემიგრანტის პირველი ეტაპია. მუშაობდით სახლის დალაგებაზე, მუშაობდით მოხუცებს უვლიდით. საკუთარი მოხუცებულის მოულაც კი ძნელია და თქვენ წარმოიდგინოთ უცხოსი. მითუმეტეს ისეთი, რომელიც ამაში ფულს გიხდის და ყოველწუთს გაყვედრის ამას. ოჯახი გამესწორებინა წელში, რომ ჩემი პატარა შვილისთვის დამოკლებული ჯემრი, ესე რომ ქონდა ჯემრი. რაღაცა მეტი და მისთვის ჩასაცმელიც მეტი და რაღაცა გამეკეთებინა ამ თხობი დედისთვის წავალე მეტი. დედას დაურეკა და უთხარი რომ მე ბავშვების მომლელა ძიძად მუშაობდი და დედამ დარეკა იქიდან და დედა ჩემი ძიძებში გაზრდილი შვილი ძიძად როგორ უნდა მუშაობდესო და დაიწყო ამაზე ერთი ამბავი. იმის საშუალებაც კი არისო რომ უბრალოდ ადამიანს ადამიანთან შეხვედროდა, დალაპარაკებოდა, მოფერებოდა. ყველაზე ძნელი იყო აი ეს ტკივილი, რომელიც იქიდან მოყვებოდა. ჩამოსული ხარ, ემიგრანტი ხარ, ენა არიცი.
გენატრება იქ ის ყველაფერი გაქცევა გინდა, მაგრამ ამავე დროს უკან იყურები, რომ შენს უკან იმხელა ჯარი დგას, იმხელა შენი მეგობრები, შენი ოჯახი, შენი დედა, მამა, სულ აბსოლუტურად რომელიც შემოყურებენ და რომელთაც შენი იმედი აქვს, რომ დაეხმარები. მას შემდეგ, რაც დააგროვებს ელემენტალურ დანაზოგს, ემიგრანტი გადადის მეორე ეტაპზე. ცდილობს გახდეს მასპინძელი ქვეყნის საზოგადოების სრულუფლებიანი წევრი. იწყებს იმ ცხოვრების წესით ცხოვრებას, რომლითაც ის საზოგადოება ცხოვრობს. იმავე გუნდებს გულშემატკივრობს. იმავე მუსიკას უსმენს. ამ დროს უკვე აღარ ფიქრობს იმაზე, რა ჭამოს და სად დაიძინოს. ვერ გეტყვით, რომ აი მარტო პირველი წლები გამიჭირდა და მერე არა. მე სულ აი შუა გახლეჩილი ვარ ორად. გული სული იქ ამაკ, მაგრამ გონებით ხვდები, რომ საჭიროა, ოჯახს ესაჭირდება, ბავშვებს ესაჭირდებათ. ძირითადი კაცები არიან მშენებლობაზე, ძირითადი. ყოველდღიური მუშაობა ყოველდილით 7 საათზე, 8 საათზე ვიწევს გასვლა და ფიზიკური შრომა. მაგრამ ერთის მხრივ ამერიკა მასავლა შრომა. მასშტაბებია ძალიან დიდი და დრო არ აქვს არავის. ყველა მუშაობს, ძალიან, ძალიან მაგრად მუშაობენ. გუჭირს რომელია, ძალიან გუჭირს. მაგრამ ოჯახის რჩენის მიზნით აი ესე გუჭირო სხვა რა გზობა. აქ თითქმის 40% ხელფასის მიაქვს საცხოვრებელს, კიდე მაგას 20 დაუმატოთ საკვებზე, ტრანსპორტზე. და რაც რჩება, ეს არის ის ფული, ის თანხა, რასაც აგზავნიან და ეხმარებიან თავიანთ ახლობლებს, მეგობრებს. ქართველები ვიცი, ლექციებს კითხულობენ, ძოლები არიან ბევრი. ქალები მუშაობენ, მაგალითად ჩემი მეუღლე უფროსი მზარეულია. ხალხო, აქედან გაგზავნილი ფული საქართველოში არ ხარჯება, იფლანგება. უკვე ის შვილი დედას არ ზოგავს. ამ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, იშოვი ფულს, სამსახურს, ხელფას, ყველაფერი გექნება სტაბილურად, მაგრამ მდიდარი გახდებია. უკიდურესი გაჭირვების დროს ქართველ ემიგრანტებს აქაც დედა ეკლესია მოევლინათ ნუგეშად. ქართული სამრევლოს პირველი სულის ჩამდგმელი და წინამძღოლი კი გახლავთ მამა ალექსანდრე თანდილაშვილი, რომელიც 1992 წელს სასწავლებლად ჩავიდა ამერიკაში. ეს არის ადამიანი, ვინც ჩვენს ტკივილს ატარებს, ეს არის ადამიანი, ვინც ქშველიც როცა ძალიან ძალიან გვიჭირს. ყველაზე დიდი ცვლილება, რაც ჩვენს ცხოვრებაში მოხდა, არის ის, რომ აი ეს ტაძარი შემოვიდა ჩვენ ცხოვრებაში. მესამე ეტაპი ემიგრანტის ცხოვრებაში ერთგვარი გამოღვიძება. ასეთ ვაშინგტონი. ის თავისუფლდება მონური ფსიქოლოგიისგან. აანალიზებს, საიდან მოვიდა და რა დახვდა. უცბად ხვდება, რომ მისი ქვეყნის კულტურა არაფრით ჩამოუვარდება მასპინძელი ქვეყნისას. და უჩნდება სურვილი თავისი მშობლიური იქაჩვენოს. სამშობლოსო სხვა. იმიტომ რომ მარტში და აპრილში რა თქმა უნდა შემოდგომა მარტს არ არის და ჩილეში მარტში მარტის ბოლოს იწყება ადრე შემოდგომა. ყველა მიცის ჩვენი ტრადიცია და ყველა უკვე შეგუებულია რომ ჩვენ მოქეიფეები ვარ და ჩვენ ვარ დროის მატარებელი ხალხი. ამის შემდგომ ემიგრანტი უკვე თანამემამულეებს უკავშირდება და ყველანი ერთად ცდილობენ ერთ საზოგადოებად, თუნდაც დიასპორად ჩამოყალიბდნენ. პირველი ასეთი ერთობა პავლე კვარაცხელიასა და ვანო კობახიძის თაოსნობით შეიქმნა 1931 წელს. ამ ერთობამ მრავალი წელი იარსება, მაგრამ ჩვენამდე ვერ მოაღწია. საჭირო გახდა ყველაფრის ხელახლა დაწყება. არ არსებობს ქართველი აქ სადმირომება სამსახურში, სულდაბალი საფეხურიდან რომ დაიწყოს, აუცილებლად დააწინაურებენ, აუცილებლად თავს გამოიჩენს და რაღაცა ან დირექტორი, ან მენეჯერი, ან პრეზიდენტია. დიმიტრი ტვილდიანი 1989 წელს თბილისის კარდიოლოგიური ინსტიტუტიდან მიიწვიეს სამუშაოდ ნიუ-იორკში.
დივი გაბლიანის დახმარებით მან ამერიკაში შექმნა ქართული გარემო ჩვენი ექიმების კვალიფიკაციის ასამაღლებლად. შემდგომ კი დაუღალავიდა მახვილგონივრული შრომის შედეგად დაარსა სამედიცინო ინსტიტუტი აიეტი, რომლის წყალობითაც 100-ზე მეტმა ქართველმა სტუდენტმა ჩააბარა ამერიკის სალიცენზიო გამოცდა. წარმატებით დაამთავრა რეზიდენტურა და ამჟამად წამყვან კლინიკებში მუშაობენ მაღალი ანაზღაურებით. 100 ექიმი, მაღალკვალიფიცირებული, სხვადასხვა სპეციალობაში ძალიან დიდი ძალა არის საქართველოსთვის. ეს რევოლუციური ძალა არის, რომელიც ნამდვილად გამოიწვევს ჯანდაცვის მკვეთრ გაუმჯობესებას, როგორც კი ეს ექიმები ჩამოვლენ საქართველოში. ამავე ბაზაზე 2003 წელს ნიკოლოზ ჩხეიძის ხელმძღვანელობით დაფუძნდა ასოციაცია „თვისტომი“, რომელიც ქართველ ემიგრანტებს უანგაროდ ემსახურება მრავალმხრივი სამედიცინო კვლევებითა და მკურნალობით. მე მაგალითად ჩამოსულ სანამე შევეცადე, რომ ჩემი საქართველო თვითონ მომეწყურა ჩემთვის და ჩემი ახლობლების და მეგობრების მეშვეობით ეს შევეცადე და კიდე წარმატებითაც გავაკეთე. პრინციპში ეს ორგანიზაციას თავისთავად მეხმარება, რომ ჩემი თავი ჩემს საქმეებთან დაახლოებულად ვიგრძნო. საეკლესიო და საქვეყნო საქმეების აქტიური თანადგომით გაითქვეს სახელი საქართველოს საპატიო კონსულმა ამერიკის შეერთებულ შტატებში, მეცენატმა ლაშა დარბაიძემ და ფონდი ქართული ამერიკის დამფუძნებელმა ბიზნესმენმა გურამ შალუტაშვილმა. დღეს ნახავთ ძალიან ბევრ ქართველ პროფესიონალურ ექიმს, ინჟინერს, დიზაინერს, არქიტექტორს. შვილები სწავლობენ, სტუდენტები არიან, მეუღლე ექიმია და მუშაობს თავისივე სპეციალობით. მე მუშაობ კომპანიაში იტალიელებთან ვარ და რესტავრაცია და არქიტექტურული კომპანია, საცაკეთდება ინტერიერები და ექსტერიერები და ეს დიზაინი და ყველაფერი. გავაკეთე ჩემი სამშენებლო კომპანია დიდი და ნიუ-იორკში თვითონ ქალაქში ვაშენებ სახლებს და საკმაოდ წარმატებულადაც. უფროსმა ბიჭმა ამერიკაში გაითქვა უკვე თავის ხატვით სახელი. ვა! დიდ მხატვარს ეძახიან უკვე ამერიკელები. უცროს ჯორჯიან ენიმალს ეძახიან ჭიდაობაში. ჯორჯიან ენიმალი, ვინც არ იცის, ქართველ ცხოველს ეძახიან. ვა! ბალტიმორის პირველი ფალავანი გახდა წელს. უკვე შეიძლება ითქვას, რომ ქართულმა ემიგრაციამ სახე შექმნა თავის. წარმატებას ჩვენმა ერთიანობამ მიაღწია კონკრეტულ პროექტებში. Дедово чернове вдочкено, Дедово чернове. 2010 წელს წმინდა სინოდის განჩინებით ოკეანის გაღმა შეიქმნა ჩრდილოეთ ამერიკისა და კანადის ეპარქია, რომელსაც ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტი მეუფე დიმიტრი ჩაუდგა სათავეში. ერთმა ბიზნესმენმა მითხრა რამოდენიმე დღის წინ, რომ მთელი ჩემი ყურადღება მინდა გადავიტან ფილადელფიის ტაძარზე, ასე რომ არა მარტო ის, მეც მთელი ჩემი ყურადღებით იქნება გადმორთული თქვენსკენ. გაიხარეთ ხარატლები. უახლოეს პერიოდში მინდა რომ ჩვენ გქონდეს ჩვენი ამერიკაში მცხოვრებ ქართველ ემიგრანტთა მთავარი წარმატება კი წმინდა ნინოს ტაძრის გახსნა სტეიტენ-აილენდში, რომელიც 2011 წლის 22 მაისს ხორნაბუჯისა და ჰერეთის ეპისკოპოსთან, მეუფე მელქისედეკთან ერთად საზეიმოდ აკურთხა ბათუმისა და ლაზეთის, ჩრდილოეთ ამერიკისა და კანადის მიტროპოლიტმა მეუფე დიმიტრიმ. ეკლესია თუ ერთადერთი არ არის, ერთ-ერთი ძალა ჩვენი თანამემამულეების უცხოეთში გაერთიანებისა და არ დაკარგვისა იმ ფიქრისა, რასაც ჩვენი უძვირფასესი და უსაყვარლესი სამშობლო ქვია. ამაღელვებელი განცდა არის, რომ გადმოცემა არ შეიძლება ამ განცდის. ეს არის რაღაც სასწაული, აი ამაღლებული რაღაცა, აი გულის ამაფრიალებელი და ძალიან ძალიან კივილიანი განცდა, რომელიც
სიხარულისგან გტკივა. მინდა ქედი მოვიხარო თქვენ წინაშე. თითოეული თქვენგანის წინაშე. თქვენ მართლა გმირები ხართ, რასაც აკეთებ შორს საქართველოსთან, სამშობლოსთან შორს. მადლობა უფალს, მადლობა მამა ალექსანდრეს. ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ღმერთმა დაუცოს თავის ოჯახით და ყველა ქართველი მრევლი. ძალიან მიყვარხართ. აქ ისეთი ახლობლები დავინახე, ერთს გამოყოფ ადამიანი, რომელმაც 11 წელი მზარდა. ალბატონი ქეთევანი, ძიწურაშვილი. ეს 10 წლიდან მოყოლებული მოქმედებს უკვე 12 წამდე სამრევლო ვაშინგტონში, ნიუ-იორკში, ფილადელფიაში, პენსილვანიაში, დასავლეთ სანაპიროზე, კერძოდ სან-ფრანცისკოში და ლოს-ანჯელესში. ერთი წლის წინ ჩვენ დახვდით ჩიკაგოში და იქ ამოქმედდა ახალი სამრევლო, სადაც მსახურობს მამა მატათა. ეს ყველაფერი აქ რაც არის აზარი ჩიკაგოში რაც არის ქართული გაკეთებული, ყველაფერი გაკეთებულია მრევლის შემოწირულობით და იმ ადამიანების, ვინც ყედაღამე ამაზე ფიქრობდა და ყედაღამე ამაზე ზრუნავდა, აქ რამე ქართული ყოფილიყო. ქართველი კაცისთვის ხელოვნებასთან მიმართება პირდაპირ სამშობლოს სიყვარულთან იგივდება. ემიგრაციაში ამან ორმა გადიჩინა თავი. ყველასთვის ცნობილი ნიკო ნადირაშვილი და ანსამბლი საუნჯე უკვე 13 წელია ნიუ-იორკიდან აგრძელებენ ფოლკლორისა და ქართული ფესვების მსახურებას. ჩვენი დაუვიწყარი მსახიობები, მომღერლები, მოცეკვავეები ერთ კომპანიად ჩამოყალიბდნენ, რომელსაც საქართველოზე უზომოდ შეყვარებული ამერიკელი კაცი ვიქტორ სიელსონი უდგა სათავეში. ჯერ კიდევ სტუდენტობის დროს ცხოვრების მთავარი საზრისისა და ძირითადი ღირებულებების ძიებაში გზაზე წააწყდა ქართველებს და პირველად ჩვენებურად შეკაზმული ბადრიჯანი და ქართული სტუმარმასპინძლობისა და კულტურის ფენომენიც მაშინ დააგემოვნა. შემდეგ ნიუ-იორკში ქართველებსაც მოუყარა თავი. პირველი კონცერტებიც გამართა და თანამეცხედრედაც ჩვენი კულტურის უზადოდ მცოდნე ლია ბახტურიძე შეარჩია. მე არა ვარ მხოლოდ ამერიკელი, რომელიც სწავლობს ცეკვას, იმიტომ რომ ისე ამოვნოს. ეს ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე უბრალოდ ცეკვა. ქართული ჩოხაჭი არიწოდეთ, ქართულად ცეკვას, ქართული სიმღერა ისაა. დააბარა, ვაზი ჩამომიტანეო. ქართული ვაზი. მე და ქალბატონი ხათუნა ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ბავშვები იყვნენ, იცი, ქართველები იყვნენ და ქართველებად დარჩნენ და გული ჰქონდათ ქართველი. შორენა ბარბაკაძის შრომის ნაყოფია ქორეოგრაფიული ანსამბლი ფესვები. აქ ყველა ჩემია, ყველა ჩვენია, ეს ჩვენი ვალდებულება არ ამბავშვა იმღეროს, დაუკრას, იცეკოს და ბოლო-ბოლო იქართველოს. თეატრალურ დას კი ლია ბახტურიძე უდგა სათავეში. ის აგრეთვე დიზაინერიცა. და რაც მთავარია, კარგი ქართველი. და თუ თითოეული ჩვენთაგანი ქართულ საქმეს ვაკეთებთ, იმიტომ კი არა რომ გავხდეთ პოპულარულები, რომ მივახციოთ რაღაც თანამდებობას და ასე შემდეგ, უბრალოდ ჩვენი სულით და გულით, იმიტომ რომ გვიყვარს, იმიტომ რომ გძნობთ და იმიტომ რომ გვინდა შევინახოთ. ყველაზე ძნელი კი ქართველი ემიგრანტებისთვის მეოთხე ეტაპი აღმოჩნდა. თითქო უკვე გადალახა კრიზისი. წარმატებასაც მიაღწია უცხოეთში. პატარა საქართველოს მოაწყო შემოგარენში. თითქო უნდა დადგეს ჟამი ხალისის, ბედნიერების და უცებ მოულოდნელად თავს შენს ახალი, უფრო ღრმა და შემზარავი ტკივილი. თუმცა არავინ არ ყავდა ამ ცნობების გამოუში, გვერდზევი საჩვენ გაუზიარებდი შენ ქცნობას, შენ სიყვარულს. იმის იმედიც არ აქვს, რომ ვერ მენაცნობი შეხვდება ქუჩაში და რაღაცა ეს ნაცნობის ქუჩაში შეხვდა, ეს დიდი სიხარული არის, მოკითხვა ოჯახებში სალმისალმებების გაგზავნა საუბარი. სამშობლო ეს ქვეყანა არასდროს არ გახდება. მაინც სტუმრად გრძნობ თავს, მაინც უცხო არის, არ არის მშობლიური, არ არის თბილი, არ არის ისეთი ახლობელი. ის სიღრმე აქ არ არის. ეს ადამიანი გიღიმის და მღიმილში სიყვარული. ყოველ წელიწად სხვადასხვა კლასს იცვლი. ამიტომ ეს უშლის დამეგობრებას ხელს და ხალხი უფრო ადვილად სამართავია. ჩვენი ოჯახის წევრები ვართ, მე იქ ზაფხულში ჩემი კლასელებისთვის და ჩემი ნათესავებისთვის ჩავდივარ. იქ უფრო აქ ყველაფერს აკეთებ, მაგრამ ისეთი გემო მაინც არ აქვს იქ რო აქ. არ ვიცი ჩვენ გვეჩვენება ასე თუ. მერცხალზეა ნათქვამი, ციხის ფანჯარაზე მერცხალი ბუდეს არიგებს. უკვე აი 9 წელი სრულდება რაღაც 2-3 თვეა დარჩენილი. ჯერ მერცხალი არ მინახე.
იქრო ჩადიხარ ყველაფერი გიყვარს. ის უწეს რიგობაც კი მიყვარს. ბორჯომის ეტიკეტი დავინახე ამერიკაში ქუჩაში ძირსეკდა და ქართული ასოები რო ეწერა დამენანა და ავიღე. ქვა ა ფოტოლი ნებისმიერ რაღაც რო იცი რო სიკიდან არის ჩამოსული ამას მე ხატებთან ცენტრიზ არის წმინდა. აეროპორტიდან რო გავედი პირველად ქართულ მიწაზე ფეხი რო დავადგინ მუხლებს დავიჭოკე ვაკოცი. ის მიწა რო გაქ ის შენი ფესვები იქიდან არის და რაღაც ძალა რაღაცა სიყვარულია სხვასით ბოა. დედა ჩემი მენადრება ყველაზე ძალიან. 13 წელი არ გინდა. არა. და ვიცი რა თქვა კიდე. ჩემი შვილები მენატრება პირველ რიგში. ჩემი ხევი მენატრება. ყველაზე მეტად მაინც ჩემი ხევი მენატრება. ფასანაურში, ჩემ სოფელში გამასწრებ, ჩიტაურებში, ლაშარობას, ლომისობა ერთვირაში იქ. ჯიპიტაური ერთი ჯი გამაწევინა და ხინკალი. ჩე, იქაური ხინკალი, რა თქმა უნდა, დაკეპილი ხინკალი. და ჩემი მშობლების საფლავზე. აი სოფელში ამიყანა. ყველაზე მეტად მენატრება დედა ჩემი, რომელიც არ მინახავს 12 წელი და ჩემი შვილი, რომ წამოდი 10 თვის დავტოვე პატარა ლექსო, მამა ჩემის მოსახელე და დღემდე არ მინახავს ხანდახან ტელეფონით ვაქვს ხოლმე ურთიერთობა. დავაშკაც და დიდი მიჭი არის და არ უნახავთ შვილები, არ უნახავთ დედები, არ უნახავთ ოჯახის წევრები წლების განმავლობაში. ხდება საშინელი გაუცხოვება. შეხვედრის მომენტში უკვე მათ საერთო ენა აღარ აქვთ, მათ არ აქვთ საერთო სალაპარაკო. მათ არ აქვთ საერთო აზრი, ის ძარღვი. ჩემი შვილი კი პატარაა, ახლა ამჟამად, მაგრამ დედას ეძახის ყველას ჩემს გარდა. კივილი ის არის, რომ 13 წელზე მეტი არ მინახია ბავშვი და სიხარული კიდე ის არის მომავლის იმედი. რა შეხვდები? ძნელია, რომ შეხედავ გოგოს. რუნდები დავგებხედავ შენს ფერი ათავალებს. რუნდები დავგები ცივინ გამიღებს აკარებს. ზარს დავრეკავ და შენი ხმა იწკრიალებს ზარად. მამა მამა მოვიდავ ჩკარა დედა ჩკარა. ზარს დავრეკავ და შენი ხმა კრიალებს ზარად. мама мама მოვიდა ოჩქარა დედა ჩქარა. ძალიან მინაწება და ხშირად ვფიქრობ ხოლმე, როდის დაძგება ის წუთიო. აეროპორტში მამაჩემს ჩავეხუტო ძალიან ძალიან მაგრად და სულ ვიქნები ალბათ მამაჩემის გვერდით. იმ შეხვედრას გავუმარჯოს, იმ ზარის დარეკვას, იმ კარზე დაკაკუნებას შვილი რომ გაგიღებს და რო უყურებ მართლა ეს არის თუ მეცვლება. სიხარულს გული ვეღარიდებს ვენაცვალე მელით დასრულ შესფაციათიდებს. გაწარმატებული ჩვენ არ უნდა გავხდეთ ამ ქვეყანაზე. რასაც არ უნდა ვახციოთ ამ ცხოვრებაში. ჩვენ დავკარგეთ ის დაუბრუნებელი წლები. რასაც ქვია ოჯახთან, ბავშვებთან, მშობლებთან ურთიერთობა. ეს არის ამერიკის წესი ცხოვრების ჭაობი, რომელიც გითხრებს ერთ წელს მეორე მიყვება და 14 წელი მიხდება მეთქე აღნიშნები სექტემბერში. აქაურებ ყოველ დღე დავრუნებაზე საუბრობენ, მაგრამ არა არის სიძულსა. ის დაბრუნდებიან, ჩოქურ დაბრუნდებიან. ზარს დავრეკავ და შენი ხმა იწკრიალებს ზარად. мама мама მოვიდა ოჩქარა დედა ჩქარა. ზივარ ზღვის ნაპირზე და თვალცრემლიანი გაოცქერი დასალიერს. მენატრება ჩემი სამშობლო, კინულამდე მენატრება. აგარ უკვე 13 წელია უცხოეთში ვარ და ჩემ მშობლიურ მიწაზე ფეხიც არ დამიდგამს. დაქაურობა გასამოთხებული ჯოჯოხეთია ჩემთვის. ჩემი ბეტკურული საქართველო კი გაჯოჯოხეთებული სამოთხე. ქართველისთვის სამშობლო ფესვია, რომლისგან მოწყვეტა სულიერი სიკვდილის ტოლფასია. ასე თვიდან თვემდე მივათრევ გაუხარელ სიცოცხლეს და რაც ყველაზე მძიმეა, არ ვიცი როდის მეღირსება უკან დაბრუნება. წლები კი გარბის,
და ჩვენი ცხოვრება სხვა არაფერია თუ არა თავისუფალი კატორღა. სულსა და გულს რომ ადევს მონატრების პორკილება. ეს ხალხი მუშაობს 24 საათი 7 დღე დღის განმავლობაში. ვერ აძლევენ თავიანთ თავისუფლებას, რომ გამოვიდნენ დღე დაკარგონ და არც უშვებენ სხვათა შორის ესე ადვილად. შესაბამისად გადის 5-6 წელი ისე, რომ ექიმთან ნამყოფებიც არ არიან. ძალიან ხშირი არის ფსიქოლოგიური პრობლემები ჩვენს აკაურ მოსახლეობაში. ამასთან ერთად არის კიდე ძალიან ბევრი ძიმედ დაავადებულებიც. შვილები გაეზარდათ, ისე შვილიშვილები შეეძინათ, მშობლები ისე დამარხეს, რომ არავინ არ უნახიათ. წარმოვიდგინეთ, რომ ჩამოვედით დასახმარებლად და უკვე მიზანიც აღარ იყო, არაფერი დედაც აღარ მყავდა. მე ისე შეიცვალა ცხოვრება კიდე ჩემს ოჯახში, რომ გაჭირება და ემატა პრობლემა. მანანა ძალიან გეხორწები, რომ მე რომ მოვკვდე ჩემ სატილად, რომ არ ჩავოხიდე მიწაში, ვერ მომისვენებ, ხო, ისე მოკდა მართლა ვერ ნახე ჩემი ბებია და ვერ დამიტირე მისი გასწილი მიყავი. მამიკო, იცი როგორ მომენატრეო, მამიკო არ უთქვია არასდროს და მაგრამ მიყვარხარო და მაგრამ მომენატრეო. და ეს იყო ჩვენი ბოლო საუბარი და გავიგე რამოდენიმე დღეში რომ გარდაიცვალა. ცოტა გაუგრძელე და ჩემ სიცოცხლე, მაგრამ ის წავიდა ვერ დამიშვიდო. ჩემი ძმა ჩემზე პატარა იყო, მე ვიყავი დედაც დაც. მეგობარს ყველაფერი და ეს რო და ვერ წავედი. გინდა რომ დაემშვიდობო, გინდა რომ ბოლო სიტყვა უთხრა, გინდა გამოემშვიდობო დედას. ალბათ ყველაფერს დავთმობდი, რომ თუნდაც ერთი საათით მე მისთვის გამოსათხოვარი სიტყვა მეთქვა. ამ ტკივილს ვერ შეადარებ ვერაფერს. აბას მოიშუშებოდეს მე ვერასდროს ვერ მოიშუშე. გარდაცვლილები აქაც არიან, ჩემი მეგობრის დედა გარდაიცვალა. სიმსიმი და სტეიტენ აილენდზე არის სასაფლაო, სადაც უკვე სამი ქართველია. დიადეჩი დაბადებულო კანო. ეს ბაბოს საფლავისა. სპეციალურად აკეთებენ სამარხს, რომ მერე გადასვენება მოახერხო რამოდენიმე წლის მერე. ანუ აქ შეგიძლია წინასწარ შეუკეთო და რა თქმა უნდა, ღმერთი ყოველს უნდა რომ თავის მიწას მიაბაროს მშობელს. დედას პირობა მივეცი რომ აუცილებლად გადმოასვენებდი. აუცილებლად და მივაბარებ ჩვენს ქართულ მიწას. აი ამ ჩემი 20-23 წლის განმავლობაში ათეულობით ქართველისთვის არ აქვს წესი აგებული. თითქმის სასაფლაო არ არის, აქ გარშემო რომ ქართველი არ იყოს დასაფლავებული. ჩვენ ბაბოს არ დავტოვებთ ამერიკელ მიწაში, იმიტომ რომ საქართველოში დაიბადა. ამაზე სატანჯველი წლები არ ამქონია ცხოვრებაში და დათრუნებული ვარ ყველა ქართველიას. ნიკოლოს ჩხოტუა 1940 წელს გახდა ამერიკის მოქალაქე. წლების განმავლობაში ის დიპლომატიურ საქმიანობას ეწეოდა. ოცნებად კი სამშობლოში დაბრუნება ჰქონდა, მაგრამ სიცოცხლის ბოლო წლებში ავადმყოფობამ ხელი შეუშალა. მაშინ მან ანდერძი დატოვა, რომ მისი გული მაინც დაემარხათ საქართველოში. საბჭოთა ჩინოვნიკებმა ნათესავებს ცხედრის ჩამოსვენებაზე უარი განუცხადეს. 1988 წელს პატარა ურნა, რომელშიც ნიკოლოს ჩხოტუას დაფერფლილი გული იყო მოთავსებული, ზურგჩანთით გამოაპარეს მოსკოვის საბაჟოს. თბილისში ჩამოიტანეს და ვერის სასაფლაოზე წმინდა პანტელეიმონის სახელობის ეკლესიასთან მალულად დაკრძალეს. უნდა დავბრუნდეთ ჩვენ დედა სამშობლოში, ღვთისმშობლის საფარველში მოვიდეთ და არ მივატოვოთ ეს უდიდესი მადლმოსილი მიწა. უდიდესი მადლმოსილი მიწა. რა არის ჩვენი ცხოვრება, კაცო? ჩვენი ერი სიმღერა ქართველებს. მოვა სიკვდილი უჩინ ვერც სამში აქ ყრისი არ ახსო. ჩვენ რას წავიღებთ იმ ქვეყნას, სხვას არა წავიღიაო. რას წავიღებთ ამ ქვეყნიდან როცა ხვალთ? რას? ახლა ცომია.
ომი უსისხლო მშვიდობიანი ვაჟკაცობა ამის თანაომში ბევრით წინ არის სისხლის ომის ვაჟკაცობაზე თვითონ დღევანდელი დღე ამას გვეუბნება ამას ღაღადებს მაგრამ ჩვენ გვესმის კი ეს ღაღადი ვაი რომ არა არ ვიცით რანი ვყოფილვართ არ ვხედავთ რანი ვართ ვერ გამოგვისახია რანი ვიქნებით უზარმაზარი თხრილია ჩვენ ქართველების წინ და საკმაოა ხელი გუკრან შიგ გადავიჩეხებით დედა ბუდიანად აბა შენი სამშობლო რა არის დედი რა არის შენი სამშობლო არ ვიცი არ ვიცი ანი საქართველო ჯორჯი აი ამ ტკივილებით გულდამძიმებული გიბრუნდები ჩემო ტანჯულო ქვეყანა შენ კი გულმოსული და ნაღვლიანი მეკითხები რა მომიტანი რა მალამოსას ცხები არებსა ჩემსა რითმან უგეშებს ევდამოსილს საბავშვო ბაღი სკოლა ინგლისური ენაზე ტელევიზორს ჩართავენ ინგლისურად არის შობელ მეზობელი შემოა ინგლისურად ლაპარაკობს და ის საღამოს 2 საათი რომელიც შობელს რჩება ბავშვთან ნუ საურთიერთობოდ არ ყოფნის ბავშვს ეს ბავშვები აქედან ჩემი ბავშვებიდანს რამოდენიმე ბავშვი თუ გამოვა ქართული მენტალიტეტის რამოდენიმე ბავშვი დანარჩენი ხო მე გამიჭირდა უკვე ქართულად ლაპარაკი სამწუხაროდ არაფერი მაქვს ათქმელი მხოლოდ ცრემლი მისველებს ბაგეს სინანულის ცრემლი ეს ყველაზე ღრმა და დამაჯერებელი არგუმენტი გულწრფელი სიყვარულისა. არა, აქ ამართლება მანჩეობა. ამდენი წელი ამერიკაში ყოფილი. ფოჩიან კამფეტებზე გაყიდული ქართველები ხო არა ვართ? საკუთარ თავს ვეძახით ხოლმე. გვიჭირს, მაგრამ რატომღაც ოჯახი პირველ ადგილზე გვიყენია და შეიძლება არასწორი გვაქვს იქ არჩევანი გაკეთება. თავი და თავი ამ უბედურებისა კი ის არის, რომ განვთითეულდით. და თვითეულის ზორგმა ვეღარზი და ის დიდი აზრი მამულისა რომელიც ყველასათვის ადვილის აზიდია თვითეულმა ჩვენგანმა თავისი საკუთარი ქვეყანა ააშენა შემოღობილში და საზოგადო სახელი მამული თავის კერძო მამულს დაარქვა და თქვა თუ მე არ ვიქნები ქვაქვაზეც ნუ იქნებაო ამან ეს ამის ქვეყანა და მანაქ უნდა იცხოვროს ეს ამის ქვეყანა აქ არ დაბადებული ქართველი რომელიც საქართველოსია დაბადებული მოწყდა თავის ფესვებს და აქ ცხოვრობს და უკან დაბრუნება არ უნდა თქვენ რატო ფიქრობთ რომ ამერიკაში დაბადებულ საქართველოსში დაბრუნება მოუნდება ეს ახალი თაობა რომელიც ახლა 7 8 9 10 წლის არიან ძალიან რთულია ამ ბავშვების წაყვანა ამ ქვეყანაში ერთადერთი გადაჭრის გზა არის ქართული სკოლები ქართული სკოლები სადაც უმთავრესი და უპირველესი იქნება დედაენა და ისტორია. ეს არის საძირკველი და საფუძველი ყველაფრისა, რადგან ქართველობა უნდა აშენდეს ამ ბავშვებში. უნდათ რომ წაიკითხონ, სურვილი აქვს რომ ქართული ისწავლონ, რაც თავარია, იმიტომ რომ ერთი წელი გავიდა და ეს ბავშვები საკუთარი სურვილით ბრუნდებიან უკან. რამე წინა უნდაგობა რომ ყოფილიყო, არ არის ეს საავადმყოფო სკოლა და ადვილი არ არის რომ ნებისმიერი ოჯახი აიძულო რომ ყოველ კვირას მოვიდეს ბავშვი. ქართულს ხო არის ისწავლე? მე ვიცხებ ქართულს. არ ცხვენია მე? ასოები კი რა, ასოები კი გასაოს? მერე სიცხვილი არა რა? არა? არა ხო? პირველ რიგში მე მინდა ვთხოვო მშობლებს, რომ მშობლებმა უნდა იზრუნონ თავის შვილებს პირველ რიგში. ჩვენთან ეკლესიაში და სკოლაში ბავშვი მოდის თვეში 4 ჯერ და აქედან გამოდის თვეში მაქსიმუმი 6 შეიძლება 7 საათი ჩვენთან ურთიერთობა და თვეში 7 საათი არ არის საკმარისი იმისთვის რომ ბავშვი ქართული ენა შეესწავლოს საფუძვლიანად ასე რომ ოჯახიც უნდა დაგვეხმაროს ამაში და ასევე კიდე უფრო მეტი შეხვედრები უნდა მოვაწყო ბავშვებთან რომ მათ ქართული შეესწავლონ ვინც არის ეს ვინც იცის კიდე რო არ დაავიწყდეს და რომ
თავისი ენაზე იმეთქვას, ეგ არის აუცილებელი. მეფე 30 წლის ვაჟკაცი შენეს ვედაუზე ჩადა შემდეგ და თავისი ჯარით უკან გამობრუნდა. საქართველოს ჯობია თუ ამერიკა? ვერ იტყვი. რატო? სად უფრო გიხარია ხოლმე საქართველოში თუ ამერიკაში? ჩუყამარაულო მითხარი ახლა. რატო მიდე? შენი სამშობლო რომელია მითხარი? რა? ვიცი რა დაიბადა, მაგრამ შენი სამშობლო რომელია? რა? საქართველოა შენი სამშობლო თუ ამერიკა? ამერიკა. იმიტომ რომ ჰოკეისტი ვარ. ამიტომ ჩვენ უნდა დავბრუნდეთ ჩვენ დედიკო დედაღთიშობას, ჩვენ უფლის კვარცს და ვიყოთ მშვიდად და ვიყოთ დაცული ყველგვარი, ასე ვთქვათ, ბოროტის ამოქმედებისაგან. ხელისუფლება, ეკლესია, მშობელმა, ჩვენს ყველამ, ყველამ დიდი როლი უნდა ვითამაშოთ, რომ ეს ბავშვები არ იყოს დაკარგული თაობა. ვაი, იმ ხალხსა, სასაცა ყველაში თითო არ არის და თითოში ყველა. საცა თითოეული ყველასათვის არ ფიქრობს და ყველა თითოეულისათვის. შენ შენთვისო, მე ჩემთვისო. ძმებმა ერთმანეთს უთხარით. შენ იქით წახვალ და მე აქეთ. ვინ იცის, როდის ხარ შევხვდებით ერთმანეთს, რომ კიდევ ძმური, ერთიანი, განუყოფელი ქართული გამარჯობა მითხრა შენ მე და მე შენ. ჩემო დაკარგულო ძმაო თუ დაო. და ბოლოს, ქართლის ცხოვრება არ დასრულებულა. ის დღესაც იწერება. იწერება თავდადებულ მამულიშვილთა ოფლითა და სისხლით. ასეთები კი მრავლად არიან მიმობნეული საქართველოში თუ საზღვრებს გარეთ. საჭიროა მხოლოდ მათი თავმოყრა დიადი მიზნით, როგორ უშველო ჩვენ სამშობლო ქვეყანას. აი, საქმე, საყოველ ქართველო. ერთობა ეს არის უპირველესი და უმთავრესი სახე ქრისტიანისა. საქართველოს ბედი თითოეულ ქართველზეა დამოკიდებული. ჩვენ უნდა ჩვენში გადავარჩინოთ ჩვენი წილი საქართველო. მომავალ თაობას ჩვენ უნდა შეუნარჩუნოთ ეროვნული კულტურა და სულიერი ფასეულობები. საქართველო აუცილებლად იცხოვრებს და მოესწრება ძლევაი საკვირველს. უფალი თავისი იდუმალი, ტკივნეული, მაგრამ გადამრჩენელი გზებით გვატარებს. რათა თითოეული ჩვენგანი, ვითარცა მამასთან დაბრუნებული, დამდაბლებული და შეჭირვებული უძღები შვილი, გულში ჩაიკრას და სიხარულით ახსილმა საზეპუროს უფრა გაშალოს. როგორც ლაზარე აღადგინა უფალმა, როცა უკვე არავის არ ჰქონდა მისი იმედი, აი ასე აღადგენს უფალი საქართველოს. მამას ამბობენ წმინდა მამები და ეს საღვთო გარდამოცემით მოდის ისტორიულად, რომ ივერია საოცრად გაძლიერდება, საოცრად გაბრწყინდება. მაშ გაუმხნევდეთ ქართველებო, ერთი მიწაწყლის შვილებო, დაუბრუნდეთ ჩვენს მიტოვებულ სოფლებსა და ოღრო-ჩოღროებს. ქრისტეს სახელით შევიკრათ და მოვემზადოთ მეორე დიდგორისათვის. ერთშენიერთას ჩვენც უკან დაუბრუნდებით. ეს ხალხი, ვინც აქ ნამუშევარი არის, დისციპლინირებულიც გახდა, ძალიან ბევრმა კარგი ხელობა ისწავლა. უფრო მეტად დავაფასებ ჩვენ ქვეყანას, ჩვენ ხალხს, ჩვენ მიწას. უფრო მეტი პასუხისგებლობით მოვეკიდებით თითოეულ ნაბიჯს და თითოეულ გადაწყვეტილებას. ღმერთმა ინებოს, რომ უცხოეთში მცხოვრები ქართველები დაუბრუნდა სამშობლოს. ბირჯვარი არა მაქვს, მე აქ ამერიკაზე დაწერილი. და მე გმირს უძახი იმას, ვინც საქართველოში ბრუნდება. ჩემი წერი დაბერდეს აქ და მოკვდეს. საქართველოს დაუმარჯოს! მე დაბრუნები საქართველოში! ფარაონის სლობის სმადონი და მსიანეს ფასები დავო, ხელქეფას პირელი მახობი.
რომერ სარვალდინავო გამარჯვებულ სამს კი არანოს მე ჩემზე მომესწინაო რომერ შომის სიმადლი დაზე აგეს მოსულიო ბავშვი ბავშვი Кепшо დაფრიდი ვერაფერი ვერ ვიგცენი. ნახევარზე მეტი გზა მქონდა გამოვლილი, მაგრამ რო გამოაცხადეს, რომ თბილისს უახლოვდებავ, გული ვეღარ ეტეოდა საგულეში. მადლობა უბას. მადლობა ღვთისმშობელსაც. გამაბრუნდა 14 წლის მერე მშვიდობით საქართველოში და არ ვიცი მე ვერ გადმოცემ ახლა ყველაფერს, რასაც განვიცდი. სიხარულზე მეტი თუ შეიძლება რაღაცას ეწოდოს და მეტი ეწოს ეს არის. ფაქტები აქვს სამშობლო, ვერ მისცემ სიზაო. ლალე ლალე ვივლი და ლალალე ჩემო ლამაზო სამშობლო შენ გიგენაცვალე ჩემო ლამაზო სამშობლო შენ გიგენაცვალე.